გამარჯობა, მოგესალმებით. მე ჰუბერტი მქვია და აქედან მინდა წარმოგიდგინოთ რაღაც, რაც კარგი ვარიანტი იქნება მათთვის, ვისაც ულტრალაითით თევზაობა აინტერესებს. მოისმინეთ ეს მასალა ბოლომდე. ქუქოლკა ორ ზომაშია წარმოდგენილი. ეს ზომები მნიშვნელოვანია და შეიძლება გამოგადგეთ იმის ცოდნა, როდის რომელი გამოიყენოთ. აქ გვაქვს ქუქოლკა 27 მილიმეტრის, ხოლო აქ ქუქოლკა 42 მილიმეტრის ზომაში. ის შექმნილია იმისთვის, რომ ძალიან ეფექტურად დაიჭიროთ კალმახი. განსაკუთრებით კარგად მუშაობს ტიპის შეჯიბრებებზე. ეს შესანიშნავი ადგილია გამსატყუარას გამოსაყენებლად, თუმცა ასევე გამოგადგებად თქლენის დაჭერისასაც. ის კარგად მუშაობს ჩვეულებრივ ნაკადულებშიც თევზაობისას. შეგვიძლია დავამატოთ ჩებურაშკა ან ჩვეულებრივი ჯიდის თავი. რაც მნიშვნელოვანია, ეს სატყუარები დამზადებულია მცურავი მასალისგან. ჩვენს ასორტიმენტში ამ სატყუარას ნახავთ 20 თევზის მომტან გამოცდილ ფერში. ასევე ხელმისაწვდომია ოთხი არომატული ვერსია: ნიორი, კრილი, ყველი და უგემოვნო ვერსია. კარგი, ყველაზე მთავარია, რომ ამ ვიდეოდან დაიმახსოვროთ. ეს ყველაზე პატარა ბურთულა იდეალურია თეთრი თევზებისა და კალმახის დასაჭერად. ეს უფრო დიდი კი შესანიშნავია წითელფარფლიანი კალმახისთვის, ქაშაყისთვის და უპირველეს ყოვლისა, მდინარის კალმახისთვის. თუ გჭირდებათ დახმარება იმასთან დაკავშირებით, როგორი კაუჭები ან ბლეტი შეარჩიოთ ამ სატყუარაზე, ამას ნახავთ ვებგვერდზე. იქ არის ჩვენი მიმდინარე კატალოგი, სადაც ყველაფერს ვწერთ ისე, რომ ყოველთვის დაგეხმაროთ ჩვენი სატყუარებით თევზაობაში. ახლა კი ვნახოთ ამ სატყუარის მაგალითი საწყობა და ის, როგორ იქცევა წყალში. ამ მასალაში ეს ყველაფერი იყო. იმედია მოგეწონათ. ასევე იმედი მაქვს, რომ სცდით თევზაობას ქუქოლკაზე. ძალიან საინტერესო სატყუარაა. როგორც ალბათ უკვე თავადაც შეამჩნიეთ ამ მასალაში, საკმაოდ კარგად გადმოცემული ყველაზე წვრილი დეტალები იტვევს იმას, რომ ფაქტობრივად ეს სატყუარა თავადვე იჭერს თევზს ჩვენს ნაცვლად. აუცილებლად გეპატიჟებით ჩვენს ზის ანგარიშზე და ასევე მოგვხევით არხზე, არ დაგავიწყდეთ გამოწერა. დაუტოვეთ მოწონება ამ ვიდეოს, ძალიან გაგვიხარდება. შეხვედრამდე შემდეგ ვიდეოში. იყავით კარგად. გამარჯობა.